ქრისტიანობა საერო და სასულიერო განათლებაში, მეცნიერებასა და ხელოვნებაში. Ამ სახელწოდების კონკურსის გამარჯვებულები დღეს გამოვლინდნენ. ღონისძიება საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სტუდიაში გაიმართა. კონკურსში საქართველოს 20-მდე სკოლის მოსწავლე მონაწილეობდა. პროექტი საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ინიციატივითა და განათლების სამინისტროს მხარდაჭერით განხორციელდა. Დღეს კონკურსის ორი გამარჯვებული ჯგუფი გამოვლინდა. ისინი მასწავლებლებთან ერთად სვანეთში საგანმანათლებლო შემეცნებით ტურში გაემგზავრებიან. დანარჩენი მონაწილეები საგანმანათლებლო ტრენინგ კურსს გაივლიან და პროექტ გაიცანი შენი ქალაქის ფარგლებში დაგეგმილ ექსკურსიაში მიიღებენ მონაწილეობას. ღონისძიების დასასრულს პროექტის ყველა მონაწილეს სერტიფიკატი და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ნაკურთხი ჯვრები გადაეცა. როგორც საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენლებმა აღნიშნეს, კონკურსის მიზანია ბავშვებისთვის ღირებულებითი განათლების მიცემა. გილოცავთ წმინდა ნინოს დღესასწაულს და სიმბოლური არის ძალიან, რომ დღევანდელ დღეს მოხდა კონკურსში გამარჯვებულების დაჯილდოება საპატრიარქოში. კონკურსი ჩატარდა განათლების სამინისტროსა და საპატრიარქოს ერთობლივი ძალისხმევით საჯარო სკოლებში. 19-მა საჯარო სკოლამ მიიღო მონაწილეობა პროექტში, სადაც უნდა წარმოეჩინათ ქრისტიანული მოძღვრების როლი და ადგილი და ქრისტიანული მარცვალი ხელოვნებაში, კულტურაში და მეცნიერებაში. საოცრად წარმატებულად გაართვეს თავი. მე მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ მოსწავლეს, მონაწილეს და მასწავლებელს, რომელმაც ამაში შეუწყო ხელი და რა თქმა უნდა განათლების სამინისტროს, რომლის მხარდაჭერითაც ეს პროექტი განხორციელდა. ჩვენ ფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ადამიანმა განავითაროს ხედვა, რომ აღმოაჩინოს ქრისტიანული მარცვლები ცხოვრებაში, ყოფიერებაში და ყოფიერების ნაწილი არის ხელოვნება, ფილმები, მეცნიერება და აი ამაში დანახვა ქრისტეს მოძღვრების სიტყვისა ძალიან მნიშვნელოვანი არის ადამიანისთვის. მისი ცხოვრება, ამის მერე წარიმართება სულ სხვაგვარად. ასე რომ ჩვენ მსგავს პროექტებს ხელშეუწყობთ, მივესალმებით და წარმატებებს უსურვებთ ყველას, ვინც ამაში მიიღებს მონაწილეობას. ღირებულებითი განათლების კუთხით ჩვენ საკმაოდ ბევრ ღონისძიებას ვახორციელებ და ეს არის პირველი კონკურსი, რომელიც ჩავატარეთ ამ მიმართულებით. ერთგვარად ბავშვებს თხოვეთ აღმოეჩინათ ქრისტიანული ფასეულობები მეცნიერებაში, ხელოვნებაში და ესე საოცრად დაინახეს და საოცრად გაგვახარეს, ვინაიდან ერთის მხრივ ეს სამყარო რაღაცნაირად ყურადღებას ბავშვისას, მობილიზებას, რაღაცის ფასეულის დანახვის უნარს თითქოს რაღაცნაირად აფერმკრთალებს, მაგრამ რა თქმა უნდა ღვთისხელი განსაკუთრებით არის ჩვენს მოზარდებზე, რომლებსაც მართლაც საოცარი ხედვა აღმოაჩნდათ. ერთის მხრივ წარსულში დაინახეს ძალიან ბევრი რამ, რაც ქრისტიანულ ფასეულობაზე დგას და ღირებულებებზე დგას და მეორე მხრივ თანამედროვეობაში. იმიტომ რომ თუ ჩვენ თანამედროვეობაში ვერ ამოვიკითხეთ ეს გზავნილები, რაც ქრისტიანულ ღირებულებებს ეხება, ძალიან ძნელია რომ მომავალში ჩვენ რაღაცა ესე ვთქვათ, საყრდენები გავიჩინოთ. ამიტომ დღეს ბედნიერები ვართ, რომ საოცარი მოზარდები გავიცანით, რომელმაც თვითონვე ბევრი რამ, რაც ჩვენც არ ქონდა აღმოჩენილი ამ ხელოვნებაში, იქნებოდა თუ კინოში იქნებოდა, თუ კულტურაში იქნებოდა, დაგვანახეს, მიგვითითეს და გვითხრეს, რომ არ იკარგება, ჭეშმარიტება ყოველთვის ღაღადებს, უბრალოდ მიყურადება უნდა ყურის და რა თქმა უნდა გულის ყურის. მადლობა ღმერთს, რომ დღევანდელი დღეს შედგა და ვფიქრობ ძალიან ბევრის და კარგის მომასწავლებელია მომავალი პროექტებისთვის, ვინაიდან რადგან ერთის მხრივ მოთხოვნა არის და სულისკვეთება არის ჩვენ მოზარდებში, ჩვენ დრო ძალისხმევა, შრომა, ლოცვა არ უნდა დავიშუროთ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი განვავრცოთ და ვაქციოთ ნაყოფად, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ერისთვის და ჩვენი ეკლესიისთვის იქნება როგორც ხერხემალი და მომავლისთვის მამოძრავებელი ძალა. აღნიშნული კონკურსი ჩატარდა საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ინიციატივით, რომლის მიზანი, რა თქმა უნდა, იყო იმ ღირებულებების დანახვა, რომელსაც ქრისტიანობა ქადაგებს. ამ შემთხვევაში კონკურსის სახელწოდება იყო, რომ ბავშვებს უნდა რელიგიური პარალელები დაენახათ, როგორც საერო და სასულიერო განათლებაში, ასევე მეცნიერებასა და ხელოვნებაში. დაახლოებით 20 სკოლამდე
ყავდა მონაწილე, თითოეულ სკოლამ წარმოადგინა 4-4 გუნდი, გუნდებში კიდევ რა თქმა უნდა 4-5 მონაწილე იყო, საკმაოდ საინტერესო პროექტები წარმოადგინეს, მათ უნდა ჩაეწერათ 2-წუთიანი ვიდეო პრეზენტაცია ამორჩეულ რომელიმე თემაზე, რომელიც უკვე დავასახელეთ და შემდეგ უკვე ესაუბრათ რა ბმებს ხედავდნენ ამ მიმართულებით. გამარჯვებული ყავს 9 მოსწავლე, რომელიც გაემგზავრება სვანეთში საგანმანათლებლო შემეცნებით ექსკურსიაზე. დანარჩენი მონაწილეები, რა თქმა უნდა, არ დარჩებიან, ასე ვთქვათ, საჩუქრის გარეშე და მათ გადაეცემათ საჩუქრად ტრენინგ კურსი, რომელიც ზუსტად აი ამ ტექნოლოგიებს, პრეზენტაციის გაკეთებასა და კომუნიკაციას გულისხმობს და ასევე ისინი მიიღებენ მონაწილეობას ასევე საგანმანათლებლო ექსკურსიაში გაიცანი შენი ქალაქი. სრულიად საქართველოს ულოცავ ნინოვის დღესასწაულს. მინდა მადლიერება გამოხატო საპატრიარქოსა და განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ერთობლი პროექტში მონაწილეობისთვის. მე ძალიან ამაყივარო, ჩვენი სკოლა გამარჯვებულია თბილისის 71 საჯარო სკოლა და ეს იმდენ მნიშვნელოვანია, რომ ის აუცილებლად ასწავლის ჩვენ ბავშვებს იმ ღირებულებებს, მათ სულიერ სამყაროში ეროვნული ფასეულობების გაღვივების საკითხს. და მათი ინტერესიც იმდენად დიდი იყო და ეს ჩადეს კიდეს თავისი შრომით აი ამ პროექტში და აი მათი შრომის შედეგი ვნახეთ დღეს და ეს ძალიან კარგია, რომ ჩვენ ბავშვებს ასეთი დამოკიდებულება აქვთ ჩვენი ქვეყნის ისტორიის მიმართ და ჩვენი ერის ისტორიის მიმართ და ზოგადად ეკლესიის მიმართ. ამიტომ უღრმესი მადლობა ამ ყველაფრისთვის, განსაკუთრებულად საქართველოს საპატრიარქოს. ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ აქ მონაწილეობა მივიღეთ და ჩვენი მონაწილეობა და ჩვენი გათენებული ღამები და დავღალავი შრომა გამარჯვებით დასრულდა. ჩვენთვის ამ პროექტში ეს თემატიკა ხელოვნებაში და თვითონ ქრისტიანული მართლმადიდებლური ქრისტიანობის როლი კინემატოგრაფიაში ძალიან მნიშვნელოვანი იყო და იმ ხელა შედეგს, რაც ჩვენ დავდეთ, არც მოვილოდით. ჩვენ ამ პროექტმა მოგცა ფასდაუდებელი ცოდნა. ჩვენ გავიაზრეთ ქრისტიანობის როლი არა მხოლოდ ხელოვნებაში, არამედ ზოგადად ადამიანის ცხოვრებაში და ჩვენ ვცდილობდით დაგვემსხვრია ის სტერეოტიპები, რომლის მიხედვითაც ქრისტიანობა ნაკლებად პოპულარულია კინოინდუსტრიაში და სწორედ ჩვენი მიზანიც ის იყო, რომ აღმოგვეჩინა ქრისტიანობის როლი და ქრისტიანული ელემენტები თვითონ ფილმის სიუჟეტში. თვითონ პროექტი იყო ძალიან საინტერესო, დიდი გამოსულება დავაგროვეთ და სწორედ გამარჯვებაც ერთ-ერთი შედეგი იყო ამის. თითოეულმა გუნდის წევრმა დიდი შრომა ჩადო ამ პროექტში და დიდი მადლობა საპატრიარქოს ამ შესაძლებლობისთვის.